Omis 732 დღეა უკრაინაში რუსულმა საოკუპაციო ძალამ ქვეყნის ტერიტორიაზე იერიშები მიიტანა. სამიზნე იყო კიევის, პოლტავის, ნიკოლაევსკის, ზაპოროჟიეს, ხერსონის ოლქები, თუმცა უკრაინის საჰაერო ძალებმა 18-დან 16 უპილოტო საფრენი აპარატის განადგურება მოახერხეს. საჰაერო განგაში დაიწყო ოდესაში იმ დროს, როდესაც ქალაქში გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი იმყოფებოდა. მსოფლიო ლიდერები იყვნენ გუშინ კიევში, სადაც რამდენიმე მნიშვნელოვანი შეთანხმება გაფორმდა. დეტალებით სოფონ აცრუშვილი. Ucrainașii omis mesamet eli daizgot, tumca kveqana am tarikh saertashoriso sazogadoebis zlieri mkhardaçerit xvdeba. Kievshi chasulma Italiisa da Kanadis liderebma gasulghames kheli moatseres Ukrainastan usaptkhoebis shetankhvebas. Evrokomissiis prezidenti ki ambobs rom Evrokavshiri Ukrainas gatsavrianebistvis molaparakebebis charchos martshi miatsvis. Ursula von der Leyenis tkmit Brusselshi mushaoba ukve daizqes da martis shuari tskhobistvis meti detali ikneba tsnobili. Kievs damatebit dakhmareba gamouqves Dit Britanetshits gartianebuli samepo tavdatsvis akhali Pagatistus cu acanas ora sormosta 5 milion giruan castelings camuops. Continuiamo a sostenere l'Ucraina. Chen mkhars uchert Ukrainas da misi khalkhis uplebas daitsvan sakutari tavi. Es gulisqmobs samkhedro mkhardaçerasats. Imiton rom ase nakhebi sitqva mshvidobis areva kapitulatsiastan rogorc amas bevri aketebs pariseluri midgoma, romelsats chven ar gaviziarebt. Today Canada and Ukraine have დღეს კანადამ და უკრაინამ დაასრულეს მოლაპარაკებები და ხელი მოაწერეს ისტორიულ ახალ ორ მხრივ შეთანხმებას უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის შესახებ. Ამ შეთანხმების მიხედვით ჩვენ გამოვყოფთ 3 მილიარდ კანადურ დოლარს კრიტიკული სამხედრო და ფინანსური მხარდაჭერის სახით უკრაინისთვის 2024 წელს. Რუსეთის პრეზიდენტი თავს გვაჩვენებს რომ ძლიერია, მაგრამ სინამდვილეში ძლიერი ლიდერები სიკვდილით არჯიან მის ოპონენტებს. ჭეშმარიტად ძლიერი ლიდერები არიყენებენ პოლიციას და სამხედროებს ხალხის მის ჩასახშობად. Უკრაინელებმა მათი თავისუფლება უკვე მოიპოვეს. Მათ თავი ჯერ კიდევ 1991 წელს გაითავისუფლეს. Ucrainas unda khonde shesadzleboba rom dges sakutari tabi daitsvas, magram khval Ukrainas dasjirdeba shesadzleblobebi Rusetis mkhridan momavali tavdaskmebis shesacherebulad. Es gadamtqvetia tkveni da Evropis usaptkhoebistvis. Chven gavxsnit tavdatsvis innovatsiur ofis ak Kievshi da gavagrdzelebt mushaobas usaptkhoebis valdebulebebze didi 7-anidan partnyorebtan ertad. Ratkomomda usaptkhoebis sauketeso garantia ikneba Ukrainis gatsevrianeba Evrokavshirshi. Omis მეორე წლისთავზე უკრაინაში ჩავიდა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ანალენა ბერბოკი დმიტრო კულებასთან ერთად ოდესას ეწვია. Მისი ვიზიტისას ქალაქში საჰაერო განგაში დაიწყო, რის გამოც მინისტრს 20 წუთის თავშესაფარში გატარება მოუწია. Natürlich ist all das, was wir liefern. Რატკმა უნდა ის სამხედრო დახმარება, რასაც ვაწვდით, ძალიან ცოტაა. Ახლა ომის 731 დღეა. Ეს სისასტიკი 731 დღეს ნიშნავს. Ჩვენ გვჭირდება მეტი შეიარაღება, მეტი საჰაერო თავდაცვა, მეტი არტილერია. Სამწუხაროდ ჩვენ საწყობებში ახლა ამდენი მარაგი აღარ არის. Ჩვენ ის უნდა ვაწარმოოთ. Ჩვენი საერთო მომავალი არის ევროკავშირში, მაგრამ არა აბსტრაქტულად. თქვენთან ერთად ევროკავშირში. ევროკავშირი გაფართოვდება ლისაბონიდან ლუჰანსკამდე. Omis მეორე წლისთავზე უკრაინის მხარდამჭერი საგანგებო მიმართვა გაავრცელეს დიდი შვიდეულის ლიდერებმა, რომლებთან ერთადაც ონლაინ სამიტს ვოლოდიმირ ზელენსკი დაესწრო. Ჩვენ დავეხმარებით უკრაინას გადაუდებელი ფინანსური საჭიროებების დასაკმაყოფილებლად და დავეხმარებით სხვა დაუცველ ქვეყნებს, რომლებიც მძიმედ დაზარალდნენ რუსეთის ომის შედეგად, ნათქვამია განცხადებაში. ონლაინ სამიტის შემდეგ გამოქვეყნებულ ტექსტში ლიდერები ასევე წერენ: დარწმუნებული ვართ, რომ შეგვიძლია უზრუნველყოთ უკრაინის ხალხის გამარჯვება მათი მომავლისთვის ბრძოლაში და ხელი შეუწყოთ ყოველის მომცველი სამართლიანობის შეიძლება წააგოს და როცა ეს მოხდება, ეს ნიშნავს, რომ მოიგებს არა ვინმე კონკრეტული, არამედ ერების გლობალური საზოგადოება და საერთაშორისო სამართალი. Ჩვენ ამაში დარწმუნებული ვართ. Omis მეორე წლისთავი აღნიშნეს გუშინ ბუჩაში, იმ ადგილას, სადაც რუსულ აგრესიას ათობით მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის ქალები და ბავშვები ემსხვერპლან. მთელი უკრაინიდან ჩავიდნენ საფლავზე, სადაც რუსი ოკუპანტების სისასტიკის მსხვერპლს მიაგეს პატივი. უკრაინის მხარდამჭერი აქციები გაიმართა მსოფლიოს თითქმის ყველა ქალაქში, დემონსტრაციები გაიმართა რუსეთშიც. ხსოვნის აქციებზე სხვადასხვა ქალაქში გუშინ 30 ადამიანი დააკავეს.